2025 წელს ახალი ფლაგმანით ვიწყებთ. წარმოგიდგენთ S25 სერიას, რომელიც აერთიანებს ტექნოლოგიას, სისწრაფეს და ინოვაციას. ხელოვნური ინტელექტის სისტემები გაძლევთ უნიკალურ გამოცდილებას, რომელიც თქვენი ცხოვრების გამარტივებასა და შესაძლებლობების გაფართოებაზეა ორიენტირებული. ახალი ფერები, დახვეწილი დიზაინი, ყველა მხრიდან აბსოლუტურად ბრტყელი მომრგვალებული კორპუსი და გაზრდილი ეკრანი კიდევ უფრო ფლაგმანური გამოცდილების მისაღებად. S25 სერიაში შეცვლილია კამერის რგოლის დიზაინიც. ის ახლა უფრო შესამჩნევია თავის მუქი ფერით და ხაზს უსვამს მის განსაკუთრებულ შესაძლებლობებს. ახლა კი უფრო დეტალურად განვიხილავ S25 Ultra-ს. Galaxy S25 Ultra არის ბიზნეს კლასის პრემიუმ ვიზუალის დახვეწილი მოდელი, სრულიად განსხვავებული წინამორბედისგან. მისი მინიმალიზმი ხაზს უსვამს პრემიალურობას და თანამედროვეობას. კიდევ უფრო თხელი კანტებით და გაზრდილი ეკრანის ზომით უფრო საინტერესოს და განსაკუთრებულს ხდის მის გამოყენებას. S25 Ultra აღჭურვილია ოთხი ძირითადი მაღალგანვითარებული და სხვადასხვა დანიშნულების კამერით. მთავარ კამერად გამოყენებულია ISOCELL სერიის შთამბეჭდავი 200 მეგაპიქსელიანი სენსორი 4 მეგაპიქსელის ავტოფოკუსით. მას შესანიშნავი შესაძლებლობები აქვს როგორც დეტალიზაციის, ასევე ფერისა და განათების აღქმის მიმართულებით. ის გვთავაზობს ულტრარეალისტურ ფოტო-ვიდეო გადაღებას 200 მილიონი პიქსელით. ხელმისაწვდომია სამ რეჟიმად: 200, 50 და 12 მეგაპიქსელი. პატარა რჩევებსაც გაგიზიარებთ საუკეთესო ფოტოს გადასაღებად. საუკეთესო დეტალებისთვის რეკომენდირებულია 200 მეგაპიქსელიანი რეჟიმი, ხოლო არასაკმარის განათებაში გადაღებისთვის 12 მეგაპიქსელიანი. თუ განათება საშუალოა, მაშინ 50 მეგაპიქსელი რეჟიმია საუკეთესო. მეორე კამერა ახალი 50 მეგაპიქსელიანი ლინზაა, რომელსაც ულტრაგანიერი 123 გრადუსიანი გადაღება აქვს. მიკრო და ულტრაგანიერი გადაღება ოთხჯერ უფრო დიდი გაფართოებით არის შესაძლებელი. თან ამავდროულად კადრი 34%-ით უფრო ნათელი იქნება. Galaxy S25 Ultra-ში გამოიყენება საუკეთესო ახალი ფლაგმანური Qualcomm Snapdragon-ის პირველი 3 ნანომეტრიანი ჩიპსეტი. მერვე თაობის Snapdragon Elite სერიის ახალი პროცესორი, რომელიც წინა თაობასთან შედარებით განსაოცრად მძლავრი, სწრაფი და ენერგოეფექტურია. ის შემოგთავაზებს თამაშში შთამბეჭდავ გამოცდილებას მაქსიმალური რესურსის გამოყენებისას. რა თქმა უნდა, S25 Ultra წყალ და მტვერგამძვრეა IP68 სტანდარტით. რაც ყველაზე მეტად მომწონს, Galaxy S25 Ultra აღჭურვილია გაზრდილი ზომის 6.9 ინჩიანი დინამიური AMOLED 2K+ გაფართოების 120 ჰერციანი ეკრანით. იგი გადმოსცემს მილიარდ ფერს და ნებისმიერ განათებაში იდეალურად დაინახავთ გამოსახულებას ეკრანზე. ახლა კი უფრო დეტალურად AI ფუნქციებზე. Galaxy S25 სერიაში სიღრმისეულად არის გამოყენებული ხელოვნური ინტელექტი, რაც გვიმარტივებს ყოველდღიურობას მომხმარებელზე მორგებული ფუნქციებით. შემოხაზა, რომ მოძებლობ Google-ით, ახლა უკვე მუსიკაც კი. პირდაპირი თარგმნა. ხმოვანი ზარის დროს საუბრის ორმხრივი გადათარგმნა რეალურ დროში. ეს AI ფუნქცია გააქრობს ენის ბარიერს და აქვს უკვე გაზრდილი რაოდენობის 20 ენის მხარდაჭერა. ხმოვანი ზარის აპლიკაციის გარდა შესაძლებელია ამ ფუნქციის ისეთ აპლიკაციებში გამოყენება, როგორებიცაა Instagram-ი, Facebook-ი, WhatsApp-ი, Google Meet-ი. თარჯიმნის ფუნქციის გამოყენებას იდეალურად შეძლებთ ლექციაზე სპიკერის მოსმენის დროსაც. ასევე AI შეაჯამებს საუბარს, ეს იქნება მეგობართან თუ საკონფერენციო შეხვედრაზე. შემოგთავაზებთ როგორც სათაურის, ასევე ქვეპარაგრაფებს და მის მიმოხილვას. კომპოზიტორი. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაციის დეტალების მითითებით, ფუნქცია კომპოზიტორი შეძლებს დაწერას სრულფასოვანი ტექსტი სხვადასხვა ფორმატში, როგორიცაა სტანდარტული ელექტრონული ფოსტა, სოციალური მედია თუ კომენტარი. ანუ ქოფირაითერი გყავთ smartphone-ში. წიგნაკის AI დამხმარე. ჩანაწერების გაკეთების შემდეგ დანარჩენი საქმე შეგიძლიათ AI-ს მიანდოთ, რომელიც დაახარისხებს, შეარჩევს სათაურს, სტრუქტურას და პარაგრაფებით გამოყოფს მოცემულ ტექსტს. შეგიძლიათ ინტერნეტში წაკითხული სტატიაც შეაჯამოთ და მნიშვნელოვანი საკითხები მოინიშნოთ. გასაოცარი ფოტო-ვიდეო ედიტინგი. One UI 7 ინტერფეისის განახლებასთან ერთად წარმოდგენილი გვაქვს ახალი ფუნქციები, როგორიცაა Now Bar არის ახალი აპლიკაციის ადგილი, რომლის გამოყენებაც დაბლოკილ ეკრანზეც შეგვიძლია. S25 Ultra smartphone AI ფუნქციების წყალობით თქვენი ყოველდღიური პარტნიორია, რომელიც ყველა საჭიროებაზე ზრუნავს. S25 სერიის smartphone-ების შეძენას, რა თქმა უნდა, ოფიციალური ჰოლოგრამით მეგატექნიკაში შეძლებთ. მეგატექნიკა, Samsung-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში.